ეხლა შევდივართ რუსოს ხეობაში და ტელეფონი არ დაიჭერსო და სოდესაც ალაგ-ალაგ იჭერს და ყოველთვის ესე ვეკონტაქტებით. ბოლოს ველაპარაკე, ეს იყო პარასკევს წასვლის დროს, რო ჩავიდნენ გუდაურში და გუდაურის შემდეგ მე მათთან კავშირი არ მქონია. პარასკევის შემდეგ ხუთი ახალგაზრდა ოჯახის წევრებთან კონტაქტზე აღარ გასულა. თრუსოს ხეობაში კარვებით წასული საქართველოს მოქალაქეები რუსეთის მესაზღვრებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით დააკავეს. გატაცებულებიდან ყველაზე უფროსი 30-ის, ხოლო ყველაზე პატარა 22 წლის არის. ერთ-ერთი გატაცებულის დედა ვარაუდობს, რომ მისი შვილი 4 მეგობართან ერთად ცხინვალის წინა სარი დაკავების იზოლატორში რჩება, თუმცა ოჯახებთან თანხის გადახდაზე ამ დრომდე საუბარი არ ყოფილა. არავინ, აბსოლუტურად არავინ არ დაკავშირებია ჯარიმის კუთხით. გადაგითხეს ამ წუთას სადარია, როგორ არიან ამ წუთას? ეხლა მთლად დაზუსტებით ამბობენ, რომ ცხინვალში არიან. თუ რაღაც პროცედურა უნდა ჩატარდეს იქ, სასამართლო უნდა ჩატარდეს და რაღაც თანხა არის გადასახდელი, რაღაც სასწაული არა. რაღაც ცოტა ისეთი, რომელიც განთავისუფლებს ამ ბავშვებს. ეს თანხასაც უნდა როგორ უნდა გადაიხადოს? ხო, აი ეს თანხასაც არ გვეუბნებიან, როგორ და რანაირად უნდა მოგვარდეს ეს თანხის საკითხი და. გატაცებულების ოჯახის წევრები შიდა ქართლის პოლიციის სამართველოს დირექტორის მოადგილეს შეხვდნენ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებმა ერთ-ერთი გატაცებულის დედა ასე გამოისტუმრეს. არი ნერვიულოთ, ჩვენ ვართ უშუალოდ იმათთან კავშირში. არ ვიცით რა დროს დაგვირეკავენ, რა დროს გადმოგცემენ, უნდა იყვეთ გორის ტერიტორიაზე. მე გაძლევთ პირობას, რომ თქვენი შვილები არიან უვნებელი, არავინ არაფერს არ უშავებს და ანუ გათავისუფლებაზე უკვე ინფორმაცია მათ აქვს და აი ამაზე თავს იკავებენ. აი ამ ხო, ზუსტი დრო არა, ნამდვილად არიციან ზუსტი დრო. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო გადაკვეთის ბრალდებით დაკავებებთან დაკავშირებით კომენტარი ოპოზიციამაც გააკეთა და ხელისუფლებას გამოფხიზლება ურჩია. საგანგაშოა, რომ სისტემური ხასიათი მიიღოს ოკუპაციო ძალების მხრიდან საქართველოს მოქალაქეების გატაცებამ. სამწუხაროდ ქართული ოცნება არ ახორციელებს ადეკვატურ ნაბიჯებს იმისთვის, რომ ამის პრევენცია მოხდეს. რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ თემებთან დაკავშირებით უნდა იყოს საერთაშორისო ასპარეზზე ძალიან აქტიური მუშაობა, რასაც ჩვენ ვერ ვხედავთ. საქართველო დაიკარგა საერთაშორისო ფორმატებში. ეს პრობლემები გაქრა საერთაშორისო განრიგიდან. შესაბამისად, რუსეთი აკეთებს ყველაფერს, რაც მას უნდა, იმიტომ რომ არანაირი საპასუხო რეაქციას არ იღებს ქართული მხრიდან. აი ამის მომსწრევართ ისევ დღეს და ისევ და ისევ კიდევ ერთი დღე, როცა ვხედავთ, რომ უკვე ხუთი ჩვენი მოქალაქე არის გატაცებული საოკუპაციო ძალების მხრიდან. საქართველოს მოქალაქეების დაკავებასთან დაკავშირებით ინფორმაცია ოსურმა სააგენტოებმაც გაავრცელეს. როგორც ისინი უწყებიან, 28 აგვისტოს მესაზღვრეებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონო კვეთის ბრალდებით საქართველოს 6 მოქალაქე დააკავეს, აქედან ერთი ზნაურის რაიონიდან არის. როდის მოხდება გატაცებულების გათავისუფლება, ამაზე პასუხი ჯერ არავის აქვს.